თავად შეერის გვირაბში იქნება ახალი სივრცე, ახალი კიმერიონი, რომელიც მუდმივად დაეთმობა თანამედროვე აუდიოვიზუალურ და საშემსრულებო ხელოვნებას. დღეს გვაქვს გახსნის დღე, სივრცის გაცნობა ერთგვარი. ამისთვის გაერთიანდნენ არტისტები სტუდენტებთან ერთად და ერთობლივად შექმნეს ნამუშევრები და დღეს ამ ყოველთვის თავაზობთ მოსულ მოგზაურებს. სპეციალურად ქიმერიონისთვის მე გიორგი ცაგარელმა და სტრინგებმა გავაკეთეთ ახალი პროგრამა, რომელიც იყო დაახლოებით 25 წუთიანი და ორი კვირის განმავლობაში ინტენსიური რეპეტიციების შემდეგ დაუკარით ქიმერიონში. ქიმერიონი თვითონ ძალიან კაი სივრცეა და თავის ისტორიიდან მოყოლებული, მე მგონი დაიჭერს თავის ესეთ ფრინვალე ხაზს. გაზაფხულზე გაჩნდა ეს იდეა, რომ აქ რამე გამეკეთებინა, შემომთავაზეს და მე რატომას პირველ რიგში ვაჟიღო გამახსენდა, იმიტომ რომ ეს ემბიენტურ მუსიკას აკეთებ და ამ სივრცეს მივხვდი, რომ ეს მუსიკა მოუხვდებოდა და მე ჩემს ანსამბლთან ერთად ცაგარელიან სტრინგს და კონცერტის სტუდენტებთან ერთად გადაწყვიტეთ მისი რამდენიმე ძველი და რამდენიმე ამ საღამოს სპეციალურად რასაც ვქმნი და ტრეკები გაგოკეთებინა. ყველა რაღაც ჩვენ რაღაც სივრცეებში ვართ გამოკეთილები და არ გვაქვს ერთმანეთთან კომუნიკაცია, მიუხედავად იმისა, რომ მეგობრობ და ზუსტად ვიცით ვინ რას აკეთებს, მაგრამ ეს ზუსტად ეს სივრცე იმისთვის არის, რომ ერთმანეთი გავიცნოთ, ერთმანეთის შემოქმედება და ერთად შევქმნათ სხვადასხვა პერფორმანსები.